შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტი ჯოზეფ ბაიდენი ევროპარლამენტს ეწვია. თავის გამოსვლაში ბაიდენი ძირითადად ირანის ბირთვულ პროგრამას და ახლო აღმოსავლეთში მისი ჰეგემონიის დამყარების მცდელობას შეეხო. ბაიდენის თქმით, ირანმა შესაძლოა ახლო აღმოსავლეთის ქვეყნებში ეგრეთ წოდებულ გამალებული შეიარაღების პროვოცირება შეუწყოს ხელი. Irani გულგრილად ეკიდება გულწრფელ კოლექტიურ ძალისხმევას და შესაძლოა უვადო იზოლაციის რისკის ქვეშ აღმოჩნდეს, განაცხადა ბაიდენმა. ამერიკელი სამხედროები თვლიან, რომ ბირთვული იარაღის შესაქმნელად ირანს 6 წელი სჭირდება. ამის მიუხედავად ირანი ყოველთვის უარყოფდა ბირთვული იარაღის შექმნის მცდელობას და ატომის მხოლოდ მშვიდობიან ხასიათზე აკეთებდა აქცენტს. 1985 წლის შემდეგ ჯოზეფ ბაიდენი პირველი ამერიკელი მაღალჩინოსანია, ვინც ევროპარლამენტში სიტყვით გამოვიდა. 25 წლის წინ ევროპარლამენტში შეერთებული შტატების ექს-პრეზიდენტი რონალდ რეიგანი მიიღეს.